세간을 디바니 로그림 디바니 인칫 로마 도크림다 바르바 꼬다페리 온다 이메 포 마르토 다 다윗 가리에라 꼬다페리 아마 도크림다 바라 마라 우카라타 샘덱 메토데마 다 모시다 아카 메라 달토네 볼리바로 이 바돌 쳄사 퀘르젠지 사카 다 쳄즈메 미세모리 슈디아 다스마에 제 ერთ-ერთი მინისტრი ეუბნება ბიჭო რა უყავი შენ ასეთი მომი მასო ხავე შუზო რო არ მინდა ახლა კიდე შარში გავხვიე და თუ საჭირო იქნება იმას ადგეთვეთ რო შემჭამაო ორი დღე დანიშნული ვარო და Я свои мысли на бумагу способен был излагать всегда. საქართველოს სსრ-ის სამართლის კოდექსის 40 და 42 მუხლების საფუძველზე საჯელთა ერთობლიობით ხაბეშო საბოლოოდ მოსახდელად დარჩეს თავისუფლების აქტა 15 წლით